მე ვარ ლია ტაბატაძე, საქართველოს დაუნი სინდრომის ასოციაციის და სოციალურ საწარმო ბაბალეს ხელმძღვანელი. ვარ მშობელი, მყავს ორი შვილი. თეოდორას აქვს დაუნი სინდრომი და სწორედ მისმა დაბადებამ და მისმა დაუნი სინდრომმა განაპირობა მთელი ჩემი შემდგომი საქმიანობა, რაც მოხდა მისი დაბადების შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე წარმოიშვა ის ორგანიზაციაც და ის საწარმოც, სადაც ახლა ვიმყოფებით. დაახლოებით 6 წლის არის. ოღონდ თავდაპირველად დავიწყეთ პროექტის სახით და ფაქტობრივად ამ პროექტის განმავლობაში ვსწავლობდით რა არის სოციალური მეწარმეობა, იმიტომ რომ მე თვითონ არ მქონია არასდროს შეხება და მსგავსი ტიპის გამოცდილება. იმიტომ რომ სოციალური მეწარმეობა გარკვეულწილად არის ბიზნესის ტიპის ორგანიზაცია, სადაც რაღაცები უნდა შეიქმნას, გაიყიდოს. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ მოგების რეინვესტირება სრულად უნდა მოხდეს სოციალურ ბიზნესში და იმიტომ სოციალური საწარმოო გარკვეული ტიპის სოციალური პრობლემები უნდა გადაგაჭრევინოს. ნებისმიერი პროდუქტი, რაც ბაბალეში უნდა შეიძინო, პირველ რიგში იქნება სიყვარულით. თითოეული დეტალი რაც კეთდება, ძალიან ბევრი არის ამის გარშემო ნაფიქრი, შემოქმედებითად, კრეატიულად, რა შეგვიძლია გავაკეთოთ და რაც თავარი, ანუ თითოეულ მათგანს რაღაცა ჩვენი ინფორმაცია მიყვება. ეს შეიძლება იქ არ ეწეროს, მაგრამ ის ნივთი არის ამ ყველაფრის მატარებელი. და ჩემი დაკვირვებით, რაც ბაბალემ გააკეთა, არის ის, რომ ეს თვითეული ნივთი, როდესაც მიდის, ადამიანებს რაღაც სხვანაირი განწყობა უჩნდებათ. გარდა იმისა, რომ გვეხმარება დასაქმების მიმართულებით, რაც ჩვენი პირველადი ამოცანაა, გვეხმარება ასევე საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში. ამ ფინანსებით რეალურად თვითეული ადამიანი უწევს ხარდაჭერას იმ პროცესს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. თითქოს ცვლილებები გვაქვს როგორც ხელშესახები, ისე არახელშესახები, მაგრამ რო დავფიქრდეთ, აი სულ ფიქრობ, რომ აი ამდენს მუშაობ, ამდენს შრომობ, ჩემი შვილისთვის რამე შეიცვალა და რო ვფიქრობ ძალიან ცოტა რამ, ფაქტობრივად არაფერი. აქედან გამომდინარე, ჩვენი სურვილი მშობლების, ვინც ამ ყველაფერს ვამოძრავებთ, ასე ვთქვათ, მთავარი ამოცანა ის არის, რომ რა იქნება მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები ჩემი შვილის გვერდით. და ეს კითხვა არ გვაძლევს საშუალებას, რომ მოვდუნდეთ და მოვეშვათ. და სამწუხაროდ მაგაზე პასუხი ჯერ კიდევ არ გვაქვს. სისტემა უნდა იყოს მოწესრიგებული და არ უნდა იყოს დამოკიდებული კონკრეტულ ადამიანებზე, კონკრეტულ ოჯახებზე. და სისტემა უნდა გაძლევდეს იმ შვიდ საშუალებას, რომ უნდა იცოდე, რომ ეს ადამიანი არ დაიკარგება, რომ მას პატივს ცემენ, რომ მისი შესაძლებლობები აღიარებული იქნება, რომ აუცილებლად რეალიზდება და საკუთარ ადგილს და როლს იპოვის ამ საზოგადოებაში და არ იქნება გარიყული. არ იქნება სადღაც ინსტიტუციაში, რომელიც სამწუხარო ჯერ ისევ გვაქვს. დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები ისევ ისე ირღვევა, როგორც 10 წლის წინ ირღვეოდა თუნდაც. ნუ რა გვაქვს, რომ კი ბატონო, დაუშვათ სკოლაში დადიან, ბაღში დადიან და იღებენ განათლებას, არის ხარისხი, სერვისებზე მისაწვდომობა. სახელმწიფოს მხრიდან წამოსული ინიციატივები, ვთქვათ, დანახული საჭიროებები და მასზე რეაქციები სხვადასხვაგვარია. გააჩნია ვისესაუბრები, რასაკითხზე, ქონია პოზიტიური გამოცდილებაც, ნეგატიურიც. თუმცა ერთი რაც ყველას აერთიანებს ჩემი დაკვირვებით არის ის, რომ კარგად არიცნობენ შეზღუდულ შესაძლებლობას, ამ თემას, ამ ადამიანებს, ამ ბავშვებს. თითქოს ცალკე არიან ისინი და შეზღუდული შესაძლებლობა არის ცალკე. ამ დროს ნებისმიერ ოჯახში შეიძლება იყოს და ყველანი ხვდებით ხანდაზმულები და გარკვეული ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა ყველა ჩვენთაგანს ექნება თავის დროზე. ეს გარდაუვალია. ის თაობა, რომელიც დღეს პოლიტიკაში არის, არის ის თაობა, რომელსაც საბჭოთა და პოსტსაბჭოთა გამოცდილება გვაქვს. როდესაც შეზღუდული შესაძლებლობა ჩვენს გვერდით არ არსებობდა, არც კლასელი ყავდა, არც მეგობარი, არც მეზობელი, არც ნათესავი და უბრალოდ ვიცოდით, რომ ვიღაცა მეზობელს ან ნათესავს სადღაც შესაძლოა ყავდა შვილი გამოკეტილი.
ან ვიცოდით, რომ შეეძინა და დატოვეს ინსტიტუციაში და ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. დღეს ჩვენი შვილები, როდესაც ჩართულები არიან უკვე საგანმანათლებლო სისტემაში, ეს თაობა სხვანაირი იზრდება და სხვა ტიპის მიმღებლობა აქვს და უშუალოდ იცნობენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თეოდორას კლასელებს, როდესაც ისინი მოვლენ პოლიტიკაში, არ ექნებათ ისეთი კითხვები, როგორიც მათ უჩნდებათ. არ გაუკვირდებათ რაღაცები, თეოდორას არც წარმატებები, არც მარცხი. და დღეს პოლიტიკოსებთან გვიწევს ანაბანას ახსნა, რა არის ეს, რა სჭირდება, რატო სჭირდება, რატო აქვს მას ის უფლებები მის თანასწორად, ხო, რას ნიშნავს ეს, რომ ეს უბრალოდ მშობლების ახირება კი არ არის და უბრალოდ კი არ გვინდა ესე, არამედ მისი ფუნდამენტური უფლებებია და შენ სახელმწიფო ვალდებული ხარ აღასრულო. ერთი მხრივ კარგია ეს რაღაც საერთაშორისო თუ ადგილობრივი დღეები, რომელიც ამა თუ იმ შეზღუდულ შესაძლებლობას გვახსენებს. მეორე მხრივ ეს დღეები ცოტა რაღაც იმ ჩიხამდე მიდის ხოლმე, რომ ზოგჯერ იგივე პოლიტიკოსებს გონიათ, რომ ეხლა ფოჩიან კამფეტებს ჩააწყობენ, მიუტანენ, ვიღაცას გადასცემენ, ან რამე ფასიანსაც ჩუქარს აჩუქებენ და ამით მოაგვარა თან ბიუჯეტის ფულით. სინამდვილეში ეს არ არის, ხო, პრობლემის გადაჭრა, არც ტორტის ჩაქრობა და გაჭრა. კითხე რა სჭირდება მას და მოაგვარე. ადგილობრივი მუნიციპალიტეტები უნდა უსმენდნენ საკუთარ თემს, მათ საჭიროებას, მით უმეტეს 1000 მექანიზმები შეიქმნა ამის. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი დამაბრკოლებელი, რომ კარგად არიცნობენ, არიციან და ცოტა შიში აქვთ იმის, რისაც არის არცოდნა აქვთ. პირველში უნდა ვაღიაროთ, რომ არ ვიცით, გადავდგათ ნაბიჯი, რომ მეტი გავიგოთ, მოგუსმინოთ ამ ხალხს და ანუ რატო ვარ მე დღეს პოლიტიკოსი, გადაწყვეტილების მიმღები? უბრალოდ ეს ჩემი ოცნება იყო, რომ სადმე თანამდებობა მქონე და პირველადი დანიშნულება ის არის, რომ შენს ხალხს მოახმარო შენი საქმიანობა და შენი საქმიანობა აისახო საზოგადოების საკეთილდღეოდ. თუ სოციალურ ჯგუფებზე არ იმუშავე, თუ არ იმუშავე მოწყვა ჯგუფებზე, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება შენი მხარდაჭერა, იმიტომ ხარ შენ იქ, სადაც ხარ, მაშინ აზრი არ ქონია შენს იყოფნეს, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეგ არის მთავარი პოლიტიკის და სახელმწიფო, მაშინ არის სახელმწიფო, როდესაც ყველაზე კარგად ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ხანდაზმულებზე და ბავშვებზე, მაშინ არის შემდგარი სახელმწიფო.